გაბი კასტინგზე გავიცანი და ძალიან მაგრად დავახლოვდით. ვერც კი წარმოვიდგენდით, რომ ესეთი რაღაც მოხდებოდა საერთოდ და გაგვაერთიანებდნენ. ჩვენთვის ეს იყო ძალიან დიდი შოკი. გაბის სხვა ტექნიკა აქვს, ტანმოვარჯიშია, მე ბალერინა და ძალიან განსხვავდება ჩვენი ცეკვის სტილი, მაგრამ ისე მოხდა, რომ მართლაც შევათავსეთ ეს ყველაფერი. დიდი და კარგი მეგობარი შევიძინე გაბის სახით. უყურე. ძალიან ცოტა გვაქვს თავისუფალი დრო, მაინც ვცდილობ, რომ ერთად გავატაროთ ეს თავისუფალი დრო. ცოტა ისე რო გამაშეს. რო ხო. ჯერ არ არის მზად, მაგრამ მაინც მომზადების პროცესი. უ ის არ არ დაგვეწოს. მარია და გაბრიელა.